მოგესალმებით. ეთერშია გადაცემათა ციკლი თანამედროვე მეურნე. ჩვენ ცირეოდენი პაუზის შემდეგ კვლავ შემოგიერთით საინტერესო თემებით. მინდა დავაანონსოთ, რომ ჩვენი გადაცემა ყოველ პარასკევს 20 საათზე შემოგიერთდებათ, გაგაცნობთ ახალ ამბებს სოფლის მეურნეობის საკითხებზე. ჩვენ დღეს მოგაწვით ინფორმაციას ცხოველების დაავადებაზე, კერძოდ ბრუცელოზზე, რომელიც საკმაოდ პრობლემურია და აღნიშნულთან დაკავშირებით რამდენიმე რჩევასაც მოგცემთ. მე მაქვს რამდენიმე საინტერესო ინფორმაცია თქვენთვის. მას ბრუცელოზის თუ რა უნდა გააკეთოს ფერმერმა ბრუცელოზის აღმოჩენის შემთხვევაში, მე გადაცემის წამყვანი მარიამ ქველაძე გახლავართ. ეხლა კი ჩვენს პროდიუსერს ვთხოვ გაუშვას ჩვენი პატარა რეპორტაჟი. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ საქართველოს რეგიონებსა და თბილისში ბრუცელოზზე მსხვილფეხა პირუტყვის სისხლის ნიმუშების აღება დაიწყო. სამცხე-ჯავახეთის, შიდა ქართლის, კახეთის, ქვემო ქართლის, მცხეთა-მთიანეთის, იმერეთის, სამეგრელოს, ზემო სვანეთის, გურისა და აჭარის რეგიონებში. ბრუცელოზი ცხოველთა ქრონიკულად მიმდინარე ინფექციური დაავადებაა. დაავადების გავრცელება ხდება ინფიცირებული ცხოველის აბორტის შემთხვევაში, სანაყოფე სითხით, შარდით, რძით, რაც თავის მხრივ იწვევს საკვების წყლის, სადგომისა და აღჭურვილობის დაინფიცირებას. დაავადების გადამტანები არიან აგრეთვე მღრღნელები, სისხლის მწოვი მწერები და ტკიპები. ინფექციის გამავრცელებელი შეიძლება იყოს დაავადებული ბუღამწარმოებელიც. დაავადების სიმპტომებია სახსრების შესიება, ტემპერატურის მომატება, ოფლიანობა და სისუსტე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ბრუცელოზი თავადდება ადამიანით. ბრუცელოზი ცხოველისა და ადამიანის საერთო ძალიან საშიში ინფექციური დაავადებაა, რომელიც იწვევს მაღალი ჯგუფის ინვალიდობას. დაავადება განსაკუთრებით რთულად მიმდინარეობს ბავშვებსა და ხანდაზმულებში. ეთერშია რუბრიკა თანამედროვე მეურნე. მინდა შეგახსენოთ, რომ რუბრიკები შემოგიერთებით თვეში 4-ჯერ, ყოველ კვირის ბოლოს პარასკევს 20 საათზე, ხოლო თვეში ერთხელ პარასკევს, კვლავ პარასკევს შემოგიერთებით გადაცემით თანამედროვე მეურნე. რა სიმპტომებით ვლინდება ცხოველში ბრუცელოზი? მინდა ბრუცელოზის თემას დავუბრუნდე და სასარგებლო რჩევებს მოგცემთ. სასოფლო სამეურნეო ცხოველთა ბრუცელოზი მიმდინარეობს მწვავედ, ქრონიკულად და უმრავლეს შემთხვევაში უსიმპტომოდ. გააჩნია მწვავე ფორმიდან ქრონიკულში გადასვლის მაღალი პოტენციალი. ხილული ნიშნები ყველა ცხოველთათვის ერთნაირი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი სიმპტომი, როგორც არის აბორტი, დამახასიათებელია ცხოველთა უმრავლესობისთვის, უმთავრესად მაკეობის მე-5-მე-8 თვეზე. აბორტის შემთხვევაში ხშირ შემთხვევაში შეინიშნება მომყოლის შეჩერება, ამასთან ერთად მასტიტები განსაკუთრებით თხებში. მეტრიტები, ართრიტები, წვევადობის შემცირება და ბერწად დარჩენა ბუღებს უვითარდებათ ორხიტების ათესლე ჯირკვლების დაზიანება. შემდეგ შემოგთავაზებთ, როგორ უნდა მოიქცეს გლეხი პირუტყვში ბრუცელოზის აღმოჩენის შემთხვევაში. ანუ აქ არის ძალიან საინტერესო რჩევა კვლავ, ვინაიდან საქართველოს ბრუცელოზის დაავადების ეპიცენტრად ითვლება, დაავადების ზონად ითვლება, არ თუ მოსახლეობის მიერ შინაური ცხოველის ბრუცელოზის სიმპტომების შემჩნევისას, არამედ ნებისმიერ შემთხვევაში სასურველია გლეხმა ფერმერმა ჩაატაროს გეგმიური პროფილაქტიკური და დიაგნოსტიკური გამოკვლევა ვეტერინარი ექიმების დახმარებით. კვლავ გაგაცნობთ რჩევას. თუ სოფელში ბრუცელოზის შემთხვევა დაფიქსირდა, ეს ავტომატურად გულისხმობს თუ არა, რომ პირუტყვი მთელ სოფელში გაწყდეს. რა თქმა უნდა, არ არის საჭირო, თუ სოფელში ეს არის ერთეული შემთხვევა და 20-30 დღის ინტერვალით განმეორებით ერთჯერადი გამოკვლევისას კიდევ გამოვლინდა დადებითად მეორე აგირე პირუტყვი, მაშინ დასახელებული პუნქტი ჩაითვლება არაკეთილ საიმედოდ. ამ დაავადებით პირუტყვი არ იღუპება, გამონაკლის ის გარდა უბრალოდ არის ინფექციის აღმძვრელი წყარო. ადამიანისთვის საშიში დაავადებების ინფექციის გამავრცელებელი. როგორ დაიცვას გლეხმა ჯამთელი პირუტყვი მეზობელი დაავადებული პირუტყვისგან? რჩევას გაძლევთ ამის შესახებაც. რა თქმა უნდა, მეზობლის დაავადებული პირუტყვისგან მეზობელი გლეხი ჯამთელ საქონელს დაიცავს, მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მეზობელი მოახდენს საქონლის ლიკვიდაციას და ჯამთელი ცხოველის პატრონი სრულ ვეტერინალურ სანიტარულ ღონისძიებებს გაატარებს. შემდეგ არის საკითხი, შეიძლება თუ არა დაავადებული საქონლის რძის და რძისგან დამზადებული პროდუქტების მიღება. ჩვენი შემოგთავაზებთ აი ამ პატარა ინფორმაციის პარალელურად შემოგთავაზებთ მხოლოდ კადრებს. ჩვენს ვიდეო ინჟინერს თხოვ შემოგთავაზოთ პარალელურად კადრები. შეიძლება თუ არა დაავადდეს საქონელი რძის ან რძისგან დამზადებული პროდუქტის მიღება. არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ავადმყოფობის გავრცელებას დიდი მნიშვნელობა აქვს დაინფიცირებული რძის სხვა პროდუქტების გამოყენებისას. ამიტომ თუ ვიცით, რომ საქონელი არის ბრუცელოზით დაავადებული, ეს ექვემდებარება ლიკვიდაციას, ხოლო თუ არ ვიცით, არის თუ არა, ამ შემთხვევაში რძე და რძის პროდუქტი უნდა მივიღოთ მხოლოდ პასტერიზებული.
ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩვენს მაყურებელს მინდა მიმართო, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა აღნიშნული თემით, თუ რამდენად არის მარნეულში ინფორმაცია ბრუცელოზის შესახებ და ჩვენ გავაკეთეთ გამოკითხვა, კვლავ ჩვენს პროდიუსერს თხოვ შემოგთავაზოს გამოკითხვის კადრები. რა თქმა უნდა, ვიცი ბრუცელოზის შესახებ ტელევიზიის ახალ ამბებში ვუყური ამის შესახებ გადაცემას. კარგია, რომ ტესტირება დაიწყეს და შესაბამის ზომებს მიიღებენ. ჯერჯერობით ჩვენ აი ჩვენიობანში არ არის, რა ვიცი, შეიძლება არის ქალაქში. ჩვენიობანში არ არის. ტესტირება კიდე დაიწყე, ჩვენ აი ჩვენიობანში ჯერჯერობით არ არის ტესტირება. მე ვიცი ბრუცელოზი რა არის, დაავადებული ცხოველის რძის ნაწარმის მიღება არ შეიძლება. ძროხებს ვინც არ აუსრა, მისგან მერძის პროდუქტებს არ ვყიდულობ. ვერ ვიტყვი, რომ კარგად ვიცი ამ დაავადების შესახებ, რა შედეგი მოყვება, მაგრამ მაინც ფრთხილად ვარ. მივესალმები, რომ ტესტირება დაიწყო ბრუცელოზზე. რა თქმა უნდა, დაავადება ბრუცელოზი რა არის, კარგად ვიცი. ხოლო ტესტირება რომ დაიწყო, მაგის შესახებ არ ვიცოდი, ვფიქრობ, კარგი ნაბიჯია. ჩვენ სპეციალისტების მიერ შემოწმებულ რძის ნაწარმს ვყიდით, პროდუქტი ყოველდღე მოწმდება. რა თქმა უნდა, დაავადება ბრუცელოზის შესახებ ვიცი რა არის, საკმაოდ სახიფათო ადამიანის ჯანმრთელობისთვის. განა და გვიმოწმებენ ხორ ჩვენთან ღორზე დაავადება თუ არის რამე. ყველაფერს შეამოწმებენ, მე გვირტყავენ ბეჭედ და შემოდიოდი. თბილისიდან იყვნენ ჩამოსულები ამ ცოტახნები. ანალიზები წაიღეს, შეამოწმეს და მარტო აქ კი არა, აქ ეთხარეს არა. დასავლეთ საქართველოში პირველი ადგილი იყო ჩვენ ხორცმევრო, ყველანაირად ხარისხიანია. ჩვენ კვლავ შემოგიერთდით თემით ბრუცელოზი რუბრიკაში. როგორ დაიცვას თავი ფერმერმა, რომ დაავადებული პირუტყვთან ურთიერთობისას თავადაც არ დაავადდეს? მე მოგცემთ რამდენიმე რჩევას. ავადმყოფი ცხოველი მიკრობს გამოყოფს გამოყოფის მოდგმულ ნაყოფთან, სანაყოფე გარსთან, სანაყოფე სითხეებთან, შარდთან, რძესთან და სხვა გამონაყოფებთან ერთად მათი მეშვეობით ინფიცირდება საკვები, წყალი, სადგომი, მოვლის საგნები და სხვა. ამიტომ ადამიანები დაავადებული საქონლის მოშორებამდე და შემდეგაც იცავენ ვეტსანიტარულ წესებით გათვალისწინებულ ღონისძიებებს. კერძოდ, ცხოველთა ბრუცელოზე არაკეთილ საიმედო კერაში, ვიდრე არ მიიღწევა დაავადებულთა გამოვლენების შეწყვეტა და არ მოხდება გარემოს სანაცი, ანუ გაჯანსაღება, ბრუცელოზების მოსპობა საჭიროა განსაკუთრებული სიფრთხილე, რათა არ დაავადდეს ადამიანი. ამის მისაღწევად აუცილებელია პირუტყვის მოვლის დროს ცხოველთა სადგომებში საქმიანობისას პირადი ჰიგიენის წესების მკაცრად დაცვა. დაუშვებელია ასეთ ადგილებში საკვების მიღება, სიგარეტის მოწევა, უმნიშვნელოვანესია ხელების სისუფთავე. უნდა ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა, სპეციალურად გამოყოფილი ტანსაცმელი და ფეხსაცმლით. ასე ჩაცმული კი არ უნდა შევიდეთ სახლში. შემდეგი რჩევით გადმოვალ, რა სიმპტომებით ვლინდება ცხოველებში ბრუცელოზი. მე მოგახსენებთ ამის შესახებაც, რა თქმა უნდა, სასოფლო სამეურნეო ცხოველთა ბრუცელოზი მიმდინარეობს მწვავე ქრონიკულად და უმრავლეს შემთხვევაში უსიმპტომოდ გააჩნია მწვავე ფორმებიდან ქრონიკულში გადასვლის მაღალი პოტენციალი. ხილული ნიშნები ყველა ცხოველთათვის ერთნაირი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი სიმპტომი, როგორც არის აბორტი, დამახასიათებელია ცხოველთა უმრავლესობისთვის, უმთავრესად მაკეობის მე-5-მე თვეზე. აბორტის შემდეგ ხშირ შემთხვევაში შეინიშნება მომყოლის შეჩერებაც. როგორ უნდა მოიქცეს პირუტყვი ბრუცელოზი ადამიანი პირუტყვის ბრუცელოზის სიმპტომების შემჩნევისას? საქართველოში ბრუცელოზის დაავადებების გავრცელების ზონად მოსახლეობის მიერ შინაური ცხოველების ბრუცელოზის სიმპტომების შემჩნევისას არამედ ნებისმიერ შემთხვევაში სასურველია გლეხმა ფერმერმა ჩაატაროს გეგმიური პროფილაქტიკა. შემდეგ არის, როგორ დაიცვას, შეიძლება თუ არა დაავადებული საქონლის რძის და დამზადებული პროდუქტების მიღება. კვლავ შეგახსენებთ ამის შესახებ, არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ავადმყოფობის გავრცელების დიდ მნიშვნელობა აქვს. ანუ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ გათვალისწინებული იყოს ის, რომ ცხოველი ბრუცელოზით არის დაავადებული და ამიტომ მისი რძის პროდუქტები აუცილებლად საზიანოა ადამიანისთვის.
ადამიანში ბრუცელოზი რა სიმპტომებით ვლინდება? Მე მოგახსენებთ ამის შესახებ ბრუცელოზის კლინიკური გამოვლინების სურათი ადამიანებში შეიძლება იცვლებოდეს გარკვეული პერიოდების შემდეგ მონაცრეობით ცხოველების გამოვლინება, რაც ერთ-ერთი დამახასიათებელი პათოლოგიური სიმპტომი იყო ამ ინფექციისთვის. უკვე იშვიათად გვხვდება შეიცვალა აგრეთვე დაავადების მწვავე და ქვემწვავე მიმდინარეობების გამოვლინებაც. ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ზოგადად ბრუცელოზს ახასიათებს ცხელება, ტემპერატურა აღწევს 40-41 გრადუსს. შეიძლება ეს გაგრძელდეს 7-10 დღე. აღინიშნება ადამიანში უძილობა, გაღიზიანებულობა, ბოდვა, ხუთვა, აირების დაგროვება ნაწლავებში, ძლიერი ოფლიანობა და ფაღარათიც კი მწვავე ფორმით. ახასიათებს ცალკეული კუნთების და სახსრების ტკივილი, ქვემწვავე ფორმა ნევროზი. ბრუცელოზიანი დედების შვილებს შეიძლება გამოყვეთ თანდაყოლილი სიმახინჯეები და ნერვულ-ფსიქოლოგიური აშლილობების ზიანდება, ელენთა, ღვიძლის, საშვილოსნო, სარძევე და სათესლე ჯირკვლები, ქრონიკული ფორმა. ეს ფორმა შეიძლება მიმდინარეობდეს მცირე გამოვლინებებით, 1-2 წელიც კი. როგორ მოიცეთ, რომ დავიცვათ ცხოველები ამ დაავადებებისაგან და შესაბამისად ჩვენს დაცულები ვიყოთ? ამის შესახებ მოგახსენებთ საინტერესო რჩევებს. ძალიან რთულია ამ დაავადებებთან ბრძოლა, მოითხოვს კომპლექსურ მიდგომას სახელმწიფო დონეზე. 150 წელზე მეტი გავიდა მას შემდეგ, რაც ბრუცელოზი ცნობილი გახდა ადამიანისთვის, როგორც ერთ-ერთი დამოუკიდებელი დაავადება ინფექციურ პათოლოგიაში. შემუშავებულია რეკომენდაციები დაავადების პროფილაქტიკისა და ლიკვიდაციის შესახებ, მიღწეულია გარკვეული წარმატება. დღეს ბევრი ქვეყანა პირდაპირ თავისუფალი ამ დაავადებისგან. დაავადების ლიკვიდაციისთვის აუცილებელია სისტემატიური მიზანმიმართული და ქმედითი ღონისძიებების გატარება. პირველ რიგში ცხოველთა სრულმასშტაბიანი და სრულყოფილი გამოკვლევები. ცხოველთა ადგილმონაცვლეობაში უნდა ხდებოდეს ვეტერინარული კონტროლი ყიდვა გაყიდვის და მორიგების შემთხვევაში. მე ამ საინტერესო რჩევებით დავამთავრე დღევანდელი ჩვენი რუბრიკა. ჩვენი რუბრიკა შეეხებოდა გადაცემა თანამედროვე მეურნეს. მომავალ პარასკევს კვლავ 20 საათზე შემოგიერთებით საინტერესო რუბრიკით და საინტერესო თემით. ნახვამდის.